გამარჯობა, ტელეკომპანია თრიალეთის ეთერშია გადაცემა თქვენი პარლამენტის სტუდიაში მუშაობ ანა კანაპლევა. პროფესიულ სასწავლებლებში სწავლის მსურველებმა ერთიანი ეროვნული პროფესიული გამოცდა უნდა ჩააბარონ. შედეგად დადგინდება აბიტურიენტი, რამდენად არის მზად პროფესიული საგანმანათლებლო პროგრამა აითვისოს. სასწავლებელში ჩარიცხულ სტუდენტს კი სწავლის საფასურ სახელმწიფო დაუფინანსებს. ეს ცვლილებები პროფესიული განათლების შესახებ კანონში შედის, კანონ პროექტის დამტკიცების შედეგად აღარ იმოქმედებს დაფინანსების ვაუჩერული სისტემა. ამ ცვლილებებზე უფრო ვრცლად ჩვენ სტუმართან ერთად ვისაუბრებთ. წარმოგიდგენთ გორის მაჟორიტარ დეპუტატს, ფრაქცია ქართული ოცნება ეროვნული ფორუმის თავმჯდომარეს ბატონ მალხაზ ვახტანგაშვილს. ბატონ მალხაზ, მოგესალმებით. მოგესალმებით ანამ. ბატონ მალხაზის ოპონენტი დღეს უმცირესობის წარმომადგენელი უნდა ყოფილიყო, თუმცა ნაციონალური მოძრაობის წევრებმა უარი თქვეს ამ დებატებში მონაწილეობაზე. მე კი შეგახსენებთ გადაცემის წესებს, ჩვენ სტუმარს ექნება 25 წამი შესავალი და შემაჯამებელი სიტყვისთვის და 25 წამი კითხვებზე პასუხებისთვის. აქვე იმასაც გეტყვით, რომ დღეს ბატონი მალხაზი ტელეკომპანია თრიალეთის ჟურნალისტების კითხვებს უპასუხებს. ბატონო მალხაზ, სანამ კითხვებზე გადავალთ, თავდაპირველად გთხოვთ ზოგადად თქვენი აზრი გამოხატოთ ამ თემასთან დაკავშირებით, გისმენთ. მივესალმები ჩვენს ტელემაყურებელს. ცნობილი არის ჩვენი საზოგადოებისთვის, რომ შეიცვალა პროფესიული განათლების შესახებ კანონი, რომელშიც შევიდა უბრალოდ ცვლილებები. ეს ცვლილებები ითვალისწინებს ვაუჩერიზაციის გაუქმებას პროფესიულ სასწავლებლებში, ამავე დროს ითვალისწინებს ერთი წლით ავტორიზაციის გახანგრძლივებას და სხვა ცვლილებებს, რომელიც არის აქტუალური ჩვენი საზოგადოებისათვის და სტუდენტობისათვის. დიდი მადლობა ბატონო მალხაზ, ახლა კითხვების დროა და პირველი კითხვა ასეთია. სტატისტიკური მონაცემების მიხედვით 2005 წელთან შედარებით პროფესიული სასწავლებლების რაოდენობა მკვეთრად შემცირდა. თქვენი აზრით, რა არის ამის მიზეზი და მოცემული კანონპროექტი შეუწყობს თუ არა ხელს ვითარების შეცვლას? სწორედაც აი ამ ხარვეზების აღმოსაფხვრელად იცვლება გარკვეული პუნქტები ამ კანონში. ჩვენ შემოგვაქვს უკვე ვაუქმებ ვაუჩერულ დაფინანსებას, რომელიც ამ შემთხვევაში დაბრკოლებებს ქმნიდა და სახელმწიფო დააფინანსებს იმ სტუდენტებს, რომელთა პროფესიული განათლების მიღება ჩაითვლება იმ ბაზრის მოთხოვნილებასთან შეფასებით დაითვლება და ყველაფერი იმის მიხედვით გაკეთება, როგორც უნდა შეგდებოდეს დღევანდელ მოთხოვნილებებს ჩვენს ქვეყანაში. დიდი მადლობა. მეორე კითხვა, ცვლილებების მიხედვით პროფესიულ სასწავლებელში მოსახვედრად მსურველებმა ეროვნული პროფესიული გამოცდა უნდა ჩააბარონ. გთხოვთ განმარტეთ, რას გულისხმობს გამოცდა და ფიქრობ თუ არა, რომ აბიტურიენტმა შესაძლოა ვერ ჩააბაროს გამოცდა, მაგრამ მისგან პირობითად კარგი მზარეული დადგეს. ხომ არ იქნება გამოცდა ბევრი მსურველისთვის შემაფერხებელი ფაქტორი? ამ შემთხვევაში ჩვენ ვიხემძღვანელებთ თანასწორ უფლებიანობის პრინციპით. ანუ ყველა ის აბიტურიენტი, რომელიც აპირებს პროფესიული განათლების მიღებას, უნდა იყოს თანაბარ პირობებში ჩაყენებული. შესაბამისად, აი ეს პრინციპი იყო გამოყენებული ამ შემთხვევაშიც და ბუნებრივია მიგვაჩნია სწორად, რომ ყველა აბიტურიენტი, რომელიც ფიქრობს, რომ მიიღოს პროფესიული განათლება, თანაბარ სუბიექტებად უნდა იყოს დაფიქსირებული მისაღები გამოცდების პერიოდში და ეს იყო ამომავალი პრინციპი ჩვენი კანონში ცვლილებების შეტანისათვის. და ბოლო კითხვა, პროფესიული სასწავლებლების კურსდამთავრებულების უმრავლესობის დასაქმება ვერ ხერხდება. როგორ ხედავთ ამ პრობლემის მოგვარების გზას? მე მიმაჩნია, რომ ეს მართლა სერიოზული პრობლემა არის, თუმცა თანამედროვე გამოწვევები, რომელიც შესაძლებელია უახლოეს მომავალში დაუდგეს საქართველოს, აი ამ კვალიფიციური პროფესიული კადრების დასაქმება შეუწყობს ხელს და ეს კანონი სწორედ ამისთვის არის მოწოდებული, რომ ამ კანონმა დაარეგულიროს ეს შრომითი მოთხოვნილება ბაზარზე და მიეწოდოს კვალიფიციური კადრები, რომელიც ბუნებრივია დასაქმებულები იქნებიან საქართველოში თუ საქართველოს ფარგლებს გარეთ. დიდი მადლობა და ბოლოს გთხოვთ შეაჯამოთ ეს თემა. გისმენთ ბატონო მალხაზ. თანამედროვე ტექნიკური პროგრესი განაპირობებს კვალიფიციური პროფესიული კადრების მზაობას და იმ გამოწვევებისადმი მზადყოფნას, რომელიც არის დღევანდელ მსოფლიოში. ბუნებრივია, ჩვენ საქართველო ვერ ავსდებით აი ამ მოცემულობას და ვცდილობთ ჩვენი ქვეყანა, რომ მოამზადოთ სწორედ ისეთი პროფესიული კადრები, რომელიც თანამედროვე ტექნოლოგიურ პროცესში იქნებიან ჩართულები და ის მარტივი გამოწვევები, რომელიც დგას ქვეყნის წინაშე, იქნება მათ მიერ სრულად დაკმაყოფილებული. ეს არის ძირითადი მოტივაცია ამ კანონის ცვლილებების შესახებ მიღების. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ იმისთვის, რომ იყავით ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი. ასეთი იყო თქვენი პარლამენტი დღეს. მე გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის.